უნდა გეშინოდეს თუ არა წყევლის, დაუმსახურებლად თუ დამსახურებულად. Თუ ვინმე დაგწყევლის. Დამსახურებული წყევლის განსაკუთრებით უნდა გეშინოდეს, აი გამწარებული კაცის წყევლის. Ჩემგან თუ ვინმეა გამწარებული და ის თუ მე დამწყევლის, აი ამ წყევლისა განსაკუთრებით უნდა მეშინოდეს. Თორე ღმერთი სამართლიანი, მე თუ არაფერი დამიშავებია და მე ღვთისმოშიშებით ვცხოვრობ, ვიღაცა თუ დამწყევლის, რატო უნდა მეშინოდეს? განა ეშმაკზე ძლიერია ის, ანუ მერის თქმა მინდა, ღმერთი რასაც ჩემზე არ დაუშვებს, ის არ მოხდება. Da, მე თუ რაღაცა ჩემი ცხოვრებით დავიმსახურე ის, რომ საჭიროა ჩემზე დაეშვას რაღაც განსაცდელი, მაშინ ეს დაეშვება. Სულაც რომ არავინ არ დამწყევლოს. Მე კიდევ ერთხელ გავიხსენებ. წმინდა აბა დოროთეს სიტყვებია. Თუ ადამიანიო სიმშვიდის ღირსი არისო, ღმერთიო სარკინოზის გულსაც კი მოდრეკსო. Ანუ ისიც რბილად მოეპყრობა, სადღაც აი თქვათ რომ ჩავარდე, სადღაც ჯალათებთან რომ ჩავარდეს, ისინიც არ მოექცევიან ცუდად. Თუ კონკრეტულად ეს ადამიანი არის სიმშვიდის ღირსი. Მაგრამ თუ სიმშვიდის ღირსი არ არისო, მაშინ სამოთხეც რომ მოიწყოსო დედამიწაზე, მაინც არ ექნება სიმშვიდე. აი ამაში ესაა. ასე რომ აი ჩვენი მისა უნდა გვეშინოდეს, რომ ღმერთისაგან შორს ვიყოთ. Რაღაცა ესეთი მახსოვს, ესე იგი. რაღაცა ჯადოზე ეკითხებოდაო ერთ სასულიერო პირსა. ეგ გარეთ ვინ არიან? ესენი ხო არ არიან თბილისთან რა იყო ჩამოსული? იქნებ არ იცნები ხოლმე. ხო და რაღაცას ეკითხებოდა მოკლედ სასულიერო პირს და აი რაღაცა ჯადოზე და ესე გითხება რომ შენ ლოცულობ ხო? არ ლოცულობ, მარხულობ, არ მარხულობ, მაგრამ სახარებას არ გითხულობს, აღსარებას არ ამბობს, არ ეზიარება, არაფერს არ აკეთებს და მაშინ რაღაც ჯადო უნდა ეკეთ ადამიანს. განა ისე ეშმაკის ხელში არ არის, აი თუ არაფერს არ აკეთებს. ჩვენ ხო ნათლობის დროს ჩვენ ყველა დავდეთ პირობა ღვთის წინაშე, რომ განვეშორები ეშმაკს, შეუდგები ქრისტეს და მივაფურთხეთ ეშმაკს, ხო, სამჯერ, ფუი ეშმაკს ვამბობთ. ხო და აქედან იწყება ბრძოლა ჩვენსა და მას შორის. და ეს ბრძოლა, ესე იგი, წარმოიდგინეთ რა, ჩვენ თუ უიარაღოთ ვართ ამ ბრძოლაში, სულიერი იარაღი თუ არა გაქვთ, მაშინ რას გიზამს? ჩვენ უნდა შევიარაღდეთ, აი მოციქული პავლე როგორც ამბობს, ესე იგი, აიღეთო ყოვლად საჭურველი, ანუ სრული საჭურველი აიღეთ, ეგ ჩამოთვლის. რწმენის ფარი აიღეთო, რომ ეშმაკისგან ნასროლი გავარვარებული ისრები დაშრიტოთ, ესე იგი, რომ რწმენით დახვდე ყველაფერს, რაც მოვა. ხო და თუ ამას არ აკეთებ, მაშინ რა, განაწყევლაზე უარესი ეს არ არის, განა რა უნდა დაგწყევლონ ახლა ისეთი, რომ ეს სულის წარწმენის გზაზე მიდიხარ და იმაზე მეტი რა უნდა დაგწყევლონ, ხო რა დაფიქრდე. ქრისტიანული კუთხით რო შეხედე.